მესამედ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთავმობთ Roblox და შევალთ, კი. ეს არის ანდრია, თამაშობს Minecraft-ს, ხო? და ელაპარაკება ვიღაცას. გიო, ჩემს მეყოლე ტურს თამაშობს. ჯერ ეს ტური ჯერ მე ვითამაშე და მერე გიორგი, მერე ნუცამ და მერე ეგეთებმა რა. და Grow a Garden-ში ვარ, მეგობრებო, შესული, ხო იცით ყველა მიცის ეს Grow a Garden-ი და არის ძალიან საყვარელი Grow a Garden-ი ყველაზე მაგარი. განახლებაზე გამოვიდა სულ ბოლო, მოკლედ აქ რა არის გამოსული. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. აა, მინდო. მოვქცევ შევედე, მაგრამ საერთოდ არ მაქვს მოქცევი. ძაღლი მყავს თან. ყველაზე მაგარია ეს ხალხო. Oh, excuse me back. კვერცხებში ნახოთ ხა რა იმედი მაქვს. შეიძლება რა, აი კვერცხები გამოვიდეს. ვა, ცოტა ეს რაღაცნაირია. არა, ეს რაღაცნაირია. ხა რა ბავშვობა რაღაცნაირი. და ამას კვერცხად თესლები, რაღაც თესლები ვიპოვე. შეხედეთ ამას. აა ლობიო მაქვს, ძალიან მაგარი ასადრომია. ხო ხედავთ? ხო კაი ასადრომია და მეგობრებო, აი ნივთებს შეხედეთ ერთ წამით. შეხედეთ ამას. სულ რა, ამის მეტი მე არ ვიცი რა. აი ნახეთ, აი ესეთი ბევრი ნივთი მე მქონდა და ეს სულ ბოლო მაქვს. სულ ბოლო წვადია, მე მგონი წვადის გავს ძალიან. და მოკლედ, ძალიან კარგი ბაზა მაქვს. არ დაგავიწყდეთ, დაალაიქეთ და გამოიწერეთ, არ დაგავიწყდეთ. და აქ რა უნდა ჩავდოთ ეს ვერ ჩემ ხო ეს ხომ შევაცე, მოკლედ მაგრები გამოვიდეს, სულ ბოლო გამოვიდე. ბოლო წინ არის ეს არის ყველაზე მაგაში. და ამასაც თუ გავიკიდო. აი ეს მინდა გამოვიდეს 146 და ყველას ვიყიდე.